Ზესტაფონი ქუთაისის მონაკვეთზე მოძრაობა ახალგზაზე გადაერთო შემოვლითი გზის მშენებლობის პროექტის ფარგლებში 15 კილომეტრიან მონაკვეთზე აშენდება 4-ზოლიანი ცემენტ-ბეტონის გზა, 9 პარალელური ხიდი, 1 გზაგამტარი, 2 სატრანსპორტო კვანძი, 5 საფეხმავლო გადასასვლელი ხიდი, მიწისქვეშა გადასასვლელები და რკინა-ბეტონის წყალგამტარი მილები. აღნიშნული გზის მშენებლობა იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის აგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. ზესტაფონი ქუთაისის შემოვლითი გზის მშენებლობა 2016 წელს დასრულდება. ეს მოახდინეთ ზესტაფონი ქუთაისის ჩკაროსნის მაგისტრალის 5 კილომეტრიან მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობის გადართვა. აღნიშნული მონაკვეთი საერთო ჯამში 15 კილომეტრია, მუშაობა გრძელდება. ეს გადართვა მოგცემს საშუალებას, რომ მუშაობის ტემპები დაჩქარდეს და მთლიანად პროექტი დასრულდება მიმდინარე წლის ბოლომდე.